მიმები. ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi, ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. Yep, it's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით, დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და რა თქმა უნდა მიმების ახალი ეპიზოდი. ანუ სამი კვირა გავიდა უკვე ბოლო ვიდეოდან, დიახ. ეგ არაფერი. ბევრი მიმი დაიპოსტა და საუკეთესოებს ამოვარჩევთ. და ცუდებსაც გადავხედავთ სავარაუდოდ. რომ მივხვდეთ რომ ცუდებია. ცოტა ორიგინალურობა ხალხო უნდა ჩართოთ ხო ხვდებით. მე მზადა ვარ, ჯემალა მზადაა, ჩოთქიც მზადაა, ოღონდ ვერ პოულობ, არა აქ არის. მზადაა ჩოთქიც და შევრაცხოთ ჩოთქმენდებად ხალხი, ან შეიძლება არავინ არ დაიმსახუროს ამ ვიდეოში, არ ვიცი, ვნახოთ. <laughs> იმის მიხედვით იქნება ეს თუ კარგი მიმი შეგხვდება. ოღონდ მართლა კარგი. კაი, ვიდეო გაიჩიტა. ვიცოდი, რომ Opel-ზე გექნებოდათ აი ესეთი თემები, რომ რატო დაივიწყე Opel-ი? Opel-ი არ დაგვივიწყია, უბრალოდ თავისთვის ისვენებს. ბაბუა ჩემი დადის ძირითადად მაგ Opel-ით, ასე რომ ვიდეოებში ვერც გამოვაჩენ. მეორე არხი, ვისაც გამოწერილი არა გაქვთ, სხვათა შორის, მანქანების პროექტი გვაქვს მეორე არხზე, ეს ლანსელოტაც მანდან არის. გვექნება კიდევ ბევრი საინტერესო მანქანა, ასე რომ გადადით და გამოიწერეთ, თუ მანქანები გევასებათ, რატომაც არა. POV ქუთაისელები იტალიაში. როდესაც სკოლაში იმ ერთი მეგობრის გამო მიხვედი, მაგრამ სკოლაში არ მოვიდაო. დიახ, სკოლაში ბოლო პერიოდში სასტიკად არ მევასებოდა სიარული და მხოლოდ ერთი მეგობრის გამო დავდიოდი მეც. <laughs> ოკეი, კაია, მომეწონა, კარგი მიმია. ზუსტად მასეთი რეაქცია მექნებოდა, რომ დამენახა მსგავსი რაღაცა. და თან ნასოსს რო გთხოვს ამ ულამაზეს და უმშვენიერეს ადგილას. დღეს უკვე აღარაფრის არ შემეშინდება, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ მეც ვიცი რომ არ შეგეშინდება, მაშინ ხო ხვდებით. A few moments later. რატო უნდა ყოფილიყო ახლა ეგ რაღაცა? Later. ჩამოკეტე შენი! ვა, გული გამისკდა ამის. რა უკანა ცუდი ჯამპსკერები აქ. later. აა, გული შენი! <laughs> ცოტა დააგვიანა. მან გამოსახულება, მაგრამ არა უშავს. მერე რა, ეხლა თქვენ შეგეშინდებოდათ. მე მეგონა რომ არ შემეშინდებოდა, მაგრამ არ ყოფილა ეგრე, არ აღმოჩნდა ეგრე, რა ვქნა. სტადიონზე გოგოები გამოვიდნენ ბიჭები, it's show time. და ყველანაირ სისულელეს აკეთებენ. ყირაზე გადადიან, სალტოებს აკეთებენ და რავი, ერთმანეთს ურტყავენ. აქ მეგობრების შეკრებას უყურებთ და ის ერთი მეგობარი, რომელიც ყველას დაავიწყდა. ლანსელოტას სპოილერი აკლია, ძალიან აკლია. სპოილერი მინდა ლანსელოტასთვის. ამის OM სპოილერი ვინმეს თუ გეგულებათ, მინდა. მომწერეთ. ეს სლენდვიჩი რამე ახალია? What? რამე ჩამოვრჩი? ჰორორ თამაშში ბუზმა გაიფაჩუნა. სლენდერა. ჯერ ეს ერთი ჰორორ თამაშში ბუზმა რო გაიფაჩუნა, იმ ხელა ხმაზე მქონდა აწეული, იმ ხელა ხმაზე. რო ერთ ფრენი შემოფრენას გავდა. თქვენ რო უყურებთ აქ ჩაწეულ ხმაზე და ესე ტელეფონში რო ესე მიგაქვთ ტელეფონი შორს რო გაწევთ ხოლმე და ვითომ რო ჰორორებს უყურებთ. ეგ არ არის ჰორორების ყურება. დიდ ეკრანზე ჩაირთო, ყურსასმენი გაიკეთე, ჩააქრო შუქები. მე შუქებს ვერ ვაქრობ, იმიტომ რომ ვერ დამინახავთ ფიზიკურად. მე დილის 7 საათზე. მე არ ვარ მასე, იმიტომ რომ დილის 7 საათზე ძალიან მშვენივრად ვძნობ თავს. ყოველთვის ადრე მეღვიძება ხალხო. ვიძინებ ადრე, ვიღვიძებ ადრე და მთელი დღე მაქვს იმისთვის, რომ საქმეებს მივხედო. ეს კიდე ვიცი რაც იქნება დაახლოებით. კარგია. Nice. იდეაში პნევმატური იარაღის იმიტაციას ვაკეთებდი, მაგრამ ეგეც წავა. I'm white. ძველია, მაგრამ კაია. I'm white. You are sus. აბა აქ რა ხდება? არ შემილია. წვერის საპარსი და ბექა, ოჰო, კაი, გასაგებია. 2000 და 2023 ბებოები TikTok live-ში. ნესვის გემო და მონესვო გემო, ხო, რა მოხდა? მონესვო გემო, იგივე არის. დიდი ამბავი. POV, როდესაც ვიღაც შენ საყვარელ საჩმელს ჭამს. არ დავაცადე კეთის ჭამა. ჩვენი დაგემოვნება თუ არ გაქვთ ნანახი, უნდა გადახვიდეთ, საინტერესო იყო და კარგად დავნაყდით მე და ქეთი. კვლავ ფოფის ედიტი. მე მეკავთ? კაი, ალო? ვინ ხარ, ბიჭო? ნაის, კაი იყო. ძალიან ცუდად შემომხედა იქიდან, რა ვქნა? ოპა, PewDiePie-ს Diamond Play button-ი და ჩემი Silver-ი. ერთ დროს PewDiePie-ს Silver-ი გქონდა რა, პირველად რო იცოდეთ. ამაზე არა მგონია ავიდეთ, ფიზიკურად არა ვართ მაგდენი მოსახლე ქართველები. მაგრამ ხო, აი მილიონზე რო ავიდეთ, ეგ იქნება რაღაც სასწაული. აი უსასწაულესი. როცა რაღაცას გიმტკიცებენ, მაგრამ შენ სკრინები გაქვს. სწორი პასუხი ეკრანზე. სკრინები არის უტყუარი და ყველაზე ძლიერი სამხილი ყველაფერში. როდესაც ბექამ ახალი მანქანა იყიდა, დროს ოპელი. ოპელს არაფერი ემუქრება. ისვენებს. POV, როდესაც სლენდერას ვიდეოს უყურებ და ინტემ გაჭედა, ხო, ინტერნეტმა გაჭედა, მაგრამ აქ PUBG-ს თამაშობ, ნუ იტყუები. POV, როდესაც ცდილობ წესიერად დალიო ან დაასხა ნეკათითი ამ დროს. <laughs> რა ვქნა შეჩვეული ვარ, ანუ ყავის დალებისასაც ნეკათიც აი ესე ვწევ. ეტიკეტია სასტავ ეტიკეტი, რა, ძალიან ისა ვარ სვეტსკი და მაგიტო ვსვავ ასე. თავის მიდის ნეკათითი. <laughs> POV პირველად მანქანაზე დავჯექი და გვერდზე მამა მიზის, ანუ ეს მამას რეაქციაა თუ შენი რეაქციაა? Don't understand. მე ტუალეტი სადაა? ძმაკაცი, ტუალეტი ყველგანაა. <laughs> ბუნებაა თქვენი ტუალეტი. ეს ღილაკი რას ნიშნავს? თუ ავტოსაგზაო შემთხვევა მოგივა და ავტომობილი დაიმტვრევა, დააჭერ და უკან დაბრუნდება, <laughs> ხდგება. Nice. Don't be a pussy ბექა. Where is us? Yes. ბურთები გამოვიბით წავედ. ხო რა, ბურთები, მერე I am not a pussy. გამობომბული მამაკაცური გიგანტური ბურთები. მამაკაცური ბურთები ბექა. რამდენჯერ ვთქვი მამაკაცური ბურთები ბექა. მამაკაცური ბურთები ხალხო. მამაკაცური ბურთები. მამაკაცური ბურთები. ო, აი მამაკაცური ბურთები რო გამოიმა მაგ დროს, მერე რა. სავარაუდოდ ეს ჩამოსაგდები აპარატი რო არის, ხო იცი ჩამოსაგდები აპარატები მანდედან იყიდება ესეთი ვიდრე არის. იაპონიაში კიდე ყველაფრის ჩამოსაგდები აპარატია, პიცის ჩამოსაგდები აპარატი. მართლა მასეა. პიცის მართლა, ფეხსაცმლების ჩამოსაგდები აპარატები არის, ტანსაცმლის ჩამოსაგდები, რო წავალთ უეჭვოდ უნდა ჩამოვაგდოთ რაღაცა. ძმა, ეგეთი დარკი ხმარიც არ გინდა. აუ ჩემი, ძალიან ცუდები ხართ. მაგრამ ამის ავტორი კრეატიულობისთვის იმსახურებს ჩათქმენობას მუხლებზე ძმაო, შენ დღეიდან ჩათქმენა ხარ. კარგი იყო. ახალი მიმების ეპიზოდი დადე შენ აძირალა. სხვათა შორის ეს ტიპი ხალხო, უბრალოდ ვერ მოვასწარე კამერის ამოღება. ლანსელოტას რო ვყიდულობდით, მან ჩაიარა, გაჩერდა რაღაცა კითხა ბიჭებს და გაიარა ra. ზუსტად ეს ტიპი. თავისი თეთრი ძაღლი რო ყავს რაღაც პატარა. მოდი. ესე იგი ბარდაჩოკში გვაქვს ფურცლები. მეგაჰიტს რაღაცაო და დისკს ხო ჩემთან ერთად ნახეთ რა რო გავიჩითე უცებ. რა არის ხა? ამაში სასაცილო რა არის? მაგრამ კი გამეცინა. ეწარბი მე თუ არ შემილია, მეც შემილია, დიახ. პიავის სტუმრებმა კანფეტები მოგიტანეს. მართლა ეგეთი სიფათი მაქვს. რამხელა ღაბაბი მაქვს, კაი მეღადავები, ძალიან გავსუქდი. ბატონო ჭიბო, მანქანის ტარება იცით? მექანიკად ავტომატიკა. ტოიოტა. მექანიკა თუ ავტომატიკა ტოიოტა. POV ქეთი მთელი ვიდეო მორცხვად ჭამს ამ დროს ბექა. მე არ შემიძლია სხვანაირად ჭამა. სლენდერას ლანსერი და სლენდერას ოპელი. რა თქმა უნდა ვერ შეედრება, მაგრამ ისიც კარგია. სლენდერ ტან წერწეტა. დიახას ტან წერწეტა ვარ მე. ტან წერწეტა, რატომაც არა. Netflix არის სტილობაში. აუ ძალიან ცუდები ხართ იმენა. ჩუმად არ ვინ გაგვიგოს მუხლებზე. ვსიო, წადი. მე ღამის 2 საათზე ველოდები, როდის მოიხარშება ჩემი 20 ხინკალი. ან როდის მოვა გამოძახებული შაურმა. What? ღადაობ? ასიკა special logo. ძალიან მაგარია გრაფიტი სტაილ, ძალიან დიდი მადლობა. აი ვიცოდი ამაზეც მიმი რო იქნება, ვიცოდი. ამას ესე ჰოპ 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 და ეგ. კაი ხო არ მოაინტერესებს, დიახ. POV ბიჭები ისე ძმაკაცო. მოთაგეთ თქვენი ძმაკაცები ამ მიმის ქვეშ. როდესაც მხოლოდ 17 საათი გეძინა და ვიღაც დეგენერატმა გაგაღვიძა 17 საათი მხოლოდ? What? მაგდენი ხანი გძინავთ? სიმღერის ნაწყვეტი რომელიც TikTok-ში ვნახე და სრული სიმღერა. ნაწყვეტი ძალიან კარგი არის, მაგრამ მთლიანად რო უსმენ საშინელება არის. აუ ეს ვიდეო ნანახი მაქვს და იმენა გული მტკივა. აი საშინელებაა. Let's try this. Fat Ow. with that PhD doesn't he now, hmm? არა! რატო ჩაქუჩი? Half-Life-ის sound effect-ებია თან. არა, ამას ბოლომდე ვერ უყურებ, არ შემიძლია. ჩემი ლოგინი როცა ვცდილობ დავიძინო, ჩემი ლოგინი როცა ვცდილობ გავიღვიძო. აუ, ზუსტად მასეა. და დილით ადგომა და აი, ყოველთვის მასე რატო არის, როცა ხარ სადმე წასასვლელი, დილით გიჭირს ადგომა. აი, როცა ისვენებ, ხო? დილით ადრე გეღვიძება. მერე ცდილობ დაიძინო და არ გამოდის. Like, what the fuck, ორგანიზმ რა გინდა? სრულყოფილება. ჩოთქაშია, კაკაში არა, ჩოთქაში. კაკაში ჩოთქაკე, როგორც არის. ანომალი ვარ. ჰა? მე. და კიდე სულ მე? არწივი, მამონტი, კინგ-კონგი, არა, კინგ-კოკი, სასტავ კინგ-კოკი. თუ სამი წერტილი მრავალ წერტილს ნიშნავს, მაშინ ოთხი წერტილი უმრავლესი იქნება. მომწონს ეს მიმები. კარგია. ოპა, 5-0 ბიტურბო. იმენა. ტურბინირებული ფეჩი ძმაო. არა, ყველა გუნდს ჩვენი გუნდი ჯობნის, ბაზარი არაა, მაგრამ ცოტა მეტი მაინც დაგეხარჯათ დრო, რომ უკეთესი ფოტოები მაინც გეშოვათ. მე ვუყურებ ღამე საჭმელს და ვფიქრობ, რო გავსუქდე მერე სად წავითებ, მაგრამ ძალიან გემრიელი რო არ უჭამ რა ვქნათ. როცა ცალ ყურში შევში, მაგრამ მეორე თანაბარებს. აუ, ძალიან ცუდები ხართ. მაგრამ კაი იყო, ნაის. მივიდეთ აქ, არაფერი პრობლემა არ არის. მოდი აქ, ხო და მეც მოვედი. 5 minutes later. შენი გული გამისკდა. ძალიან ხმამაღალი ხო არ იყო? მაშინ არ შემშინებია ეს როგორც ეხლა. აა, აქედან იყო ის ფოტო აღებული, ხო? აა, YouTube ლიგისთვის, ეს ბაზარი არა. იდეალური მოთამაშეები. Same vibe. წვერის გაფარსვამდე და გაფარსვა შენ. კაია. Nice. Me და people walking slow. აუ, როგორ არ მევასება, როცა სადმე გეჩქარება და წინა ესე რომ გაიჩხირება ვიღაცა მიტასაობს. ე, ანიმაცია გაიძრო, მაიცა. What up? It's PK. კაი ტიპია. მოდი აქ შენ, ჩემთან ერთად იყავი. ჩემთან ერთად განიხილავ მიმებს, არ მაინტერესებს. ხმას არ გამომცემ არაფერი, ჩუმი ხარ. ჯიმალაა ხო? お前はもう死んでいる。ოპა, დაიკუნთა. ნაის, კარგი იყო. შენ მომავალი ქართველი ანიმატორი ხარ, მაიცა, ამისთვის შენ იმსახურებ ჩოთქმენობას მუხლებზე. კარგი იყო, ნაის. დიახ, ვიცი რომ პიტერ გრიფინს ვგავდი, ბაზარი არა, აღარ ვგავ, всё, წვერი ამოვიდა. არა ძმა, რა ტატუს ვამარიაჟებ, კაი ამინდია პროსტა. ეს არ გვინახავს? პაპს ნუ ატყუებ, შევიდი. სხვათა შორის მაგ კასტერს რა მოუვიდა, იხილავთ შემდეგი ჩვენი მანქანების არხის ვიდეოში. ესე რომ ყურადღებით იყავით. მე როცა ბექას გაპარსულ სახეზე შევხედე. ვიცი რომ ძალიან სიმპათიური ვიყავი, всё. გასწავლით იოლ რეცეპტს. ავიღოთ სოსოსი. სოსო! სოსოსი what? სოსო! მეგო სოსოსი? რა სოსოსი? სოსისი დღეიდან სოსოსია, всё. ეს სოსისი სოსოსია. ენის სატეხი მოვიფიქრე. ეს სოსისი სოსოსია, всё. სატეხი თუ გასატეხი თუ როგორც არის. რა უნდა გააკეთოს მძღოლმა, როდესაც აბაზანაში შედის? ა განაგრძოს სვლა, ბ შეანელოს სვლა. What? აბაზანაზე საუბარი? ბ შეანელოს სვლა და ჩართოს სანისლე ფარები, c გაჩერდეს და დაელოდოს ნისლის გადასვლას. მძღოლი რა შუაშია აბაზანასთან, ჰა ხალხო? პიოვი ირაკლიმ მიმი დაგიდასტურა, ვიდეოში მოხვდა, ბექას არ მოეწონა. დიახ, შეიძლება მე არ მომეწონოს. რამდენს გიყენიათ ჩემი გაპარსული სიფათი სკრინსეივერად? აი რამდენს? თუ ლოკ სკრინად. დ შეიძლება გარეთ გავიდე? შეიძლება. ოღონდ ისე რომ ფანჯრიდან გხედავდე. რა გინდა ფანჯრიდან ვხედავდე? Nice. ეცა, მაიცა. მუხლებზე. შენ დღეიდან ჩოთქმენა ხარ. ასეთი რაღაცა რომ მოგაფიქრდა და გაგახსენდა მაგ რაღაცას ეს აღო. არა, არა, კაი წვერი მაქვს. გაპარსული ზე არის მას იქნა თუ რა არის ეგა? ოპა, AI, ბაზარი არაა, ნახე რა მაგარი სიმპათიური ვარ, ჩემი. AI მიცის. როდესაც მანქანა ბოძს დაეჯახა. კარგია, კარგი. აუ, აი ამ ჩემს შუბლს რას ერჩით კიდე? აი, მაგრამ კი გავს რაღაც ჩი. აი გაიცინა. მართლა მინიონს რატო გავს? აჰ, კაია. როდესაც ახალი წლის შემდეგ ღაბაბი დაგედო, მაგრამ არ გინდა რომ შეგემჩნეს. დიახ, ეგ ვიყავი ზუსტად. ეგ მომენტი იყო. თუ არ გინდა რომ ღაბაბი შეგემჩნეს, წვერი უნდა მოუშვა. ვსიო. დიახ, ინდუსებსაც მამგავსებენ ხოლმე, როცა პირდაპირ შუბლზე, შუაში ამომდის რაღაცა. და აი რატო ამომდის აქ ვერ ვხვდები. გავიგეთ, დიახ, გავს ხო, კარგი. ეს რა არის? What? ეს თამაში არსებობს, ესეთი ლეველი ვაფშე არსებობს? ვინმე არ არსებობს, რომ ეს ამ რაღაცას თავს გაართმევს? მე ღადავები, რით ვერ დამთავრდა? ჩემი, ანუ რა უნდა დაიმახსოვრ, აი რამდენი უნდა ითამაშო, რამდენჯერ უნდა მოკვდე, რომ ეს დაიმახსოვრო. რაღაცა ღადაობა იქნება. ნელა ზვიადი ნელა ზვიადია, მაგრამ ეს სხვა ლეველია. ბექა, შენი ტყუპის ცალი ვიპოვე. მთვარებში აშკარად რაღაცა გჭირთ. ახლანდელ მიმებზე და ძველ მიმებზე, მართლა მასე არის. ადრე რაღაც ცოტა ისეთი მიმები მაინც იდებოდა. ახლა რა გჭირთ ხალხო? ისევ შუბლზე, კვლავ შუბლზე, რატომაც არა. ეღადავე სლენდერას. მოგესალმებით მეგობრებო ყველას, ეს არის მიმების ეპიზოდი. ვახ, ეს მიმი ეს ერთზე, ეს მეორე. ვახ, ჩემი ძმა შემომივარდა. ალო. გადვივრავი და მეგობრებო. მეგობრებო, მეტი მიმი აღარ არის. რა სოყვარლობა იყო. შეგიფასო 9 წლის ხარ? 7 მილიარდი მიმქულა. აი 7 მილიარდი. პროსტა მონიტორების სეტაპი არასწორია, ანუ ერთი მონიტორი ესე მაქვს დაყენებული. <laughs> დანარჩენი კარგი იყო. ამაზე კარგი ჯილდო არაფერია ხალხო. ჩოთქმენაზე კარგი ჯილდო არაფერია, ჩოთქმენობაზე. დაიმახსოვრეთ. ასე რომ მეცადეთ რომ კარგი მიმები დადოთ, რომ მერე ჩოთქმენები გახდეთ. ძალიან ორიგინალურია ძალიან, მომწონს. ძალიან კაია, ოჩახ, ბრავო. მე შენით ვამაყობ. <laughs> ეს რა არის? ნახე ეს უწყობო ყმე ვინმე ჯდამტირალი წყლის პირსა. ჩოთქმენა ხარ ესე მუხლებზე. მომეწონა, კარგი იყო. მე უკომენტაროთ. უკომენტაროთ. არა, ამ მიმზე არანაირ კომენტარს არ გავაკეთებ. აი ვსიო. არც შევიმჩნიე რომ ეს მიმი არსებობს საერთოდ. კაი, სულ ამაზე არის ეს მიმები? მე ყოველ წამს, როდესაც ახმეტაში ბექას 8 ჯერ ჩაუარე, მაგრამ ვერც ერთხელ ვერ ვნახე რომ ფოტო გადამეღო. <laughs> არა უშავს, ერთხელ დავემთხვევით, არაა პრობლემა. ასე თუ გავაგრძელე, მართლა ესეთი ვიქნები ხალხო. <laughs> ამდენი ჭაბა თუ გავაგრძელე. უკვე კი გამისქევ ლოლოყები, მაგრამ არა უშავს, პრობლემა არ არის, მე არ გავსვიდები. ვერ ვიტან face ups, დიახ. ეს მე ოჯახის წევრებთან მას შემდეგ რაც სლენდერამ ჩოთქმენად მაკურთხა. <laughs> ყველაზე მაღალი სტატუსი შენ გაქვს ეხა ოჯახში. ულეგენდარულესი ბრძოლა აკვამენი თავისი დიდი ჩანგალით. სამკაპი ქვია მაგას <laughs> და სლენდერა თავისი უძლიერესი ჩოთქით. აკვამენ vs სლენდერმენ. რა თქმა იცით უკვე ვინ გაიმარჯვებს მანდ. როდესაც შუშა დაგიორთქლა და გათბობამ პატარა ადგილზე გაწმინდა. <laughs> რა ზრომის სიტუაცია ძმაო. ახლა მაიკ ვაზოვსკის შემადარეთ. ყოჩაღ. კიდე რა იქნება? უფრო ორიგინალურები მინდა, არ მეყო ეს. მე როდესაც ვიფიქრე რომ საკონტროლო დავბრდღვენი, მაგრამ აქეთ დამბრდღვნა. ბაზარი არა, მასეთივე ფოტოს ან ყველაზე მაგარი, მასეთივე ფოტო ხო არ გადავიღო. <laughs> ბაზარი არა, მასეთივე ფოტოს გადავიღებ წვერს რო გავიპარსა, თუ გამახსენდა. შემახსენეთ ხოლმე რა. არ შემახსენეთ, რატო არ შემახსენეთ? <laughs> დამავიწყდა. <laughs> ხო და ბევრი იყო თუ ცოტა ჩვენი მიმების ეპიზოდის დასასრულს მივუახლოვდა, თუ თქვენი მიმი არ მოხვდა, ესე იგი არ დაიმსახურეთ. ასე რომ შეიძლება შემდეგში დაიმსახუროთ, დაპოსტეთ თქვენი მიმები ჩვენს Facebook გვერდზე, რომელიც აღწერაში იქნება მე კიდე მაგას შემდეგში განვიხილავ, ან არ განვიხილავ, გააჩნია მამოწონება თუ არა. დიახ, აი ესე წესები გამკაცრდა. დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და.